გამარჯობა, შენ უკურ ერთ მაგაც, ყოველას საშინელებები ემართებოდა და ზუსტად მაგიტო გაუფუშდა მაგძრავს თავიდანვე სახელი, მაგრამ საქართველოს ამ GDI-ს დანახარო არავის არ უნდა და GDI-ს რო გაიგებენ, რომ აუ მაგას რა იყიდის და რა თქვინდა GDI და BMW არ გამოტყნაულა და რაღაცები არ დაარქვა რა. რუსეთის დედაშებიც მაინც რა მე იყოს რა. ვინმე რას სტრანად რო არ ჩატვალა. მაგაცი. გამარჯობა, შენ უკურ ერთ მაგაც. Da, dragă, videoclipul va ține N47 და N47 ზრავზე საუბარი. Უფრო კონკრეტულად კი იმ სერვისებზე, რომელიც ამ ზრავს ჭირდება და რომელიც დროულად უნდა ჩაუტაროთ. N47-ის ჩვენი ვიდეო თუ გაქვს ნანახი, უკვე გეცოდინება ზოგადად, რა სერვისები ჭირდება დიზელს, რა არის სასურველი რომ გავკეთეს და რა არ არის სასურველი, მაგრამ უფრო N47-ზე და N47-ზე ვისაუბროთ დღეს და უფრო კონკრეტულად გავიაროთ ეს საკითხები. ყველაზე მთავარი და ყველაზე პირველი, რატომაც დღეს ამ ვიდეოს ვიღებთ, არის ის, რომ ცეპის პრობლემა N47-ში და N47-ში არის გაცილებით აქტუალური და გაცილებით სერიოზული, ვიდრე M47-ში. ანუ M47-ში პირობითად შეგვიძლია რომ 250,000 პლუს გარბენიდან დავიწყოთ, უკვე იმაზის ფიქრი ცეპის შესაძლებლობის გაქვს თუ არა და შევცვალოთ თუ არა. N47-ის და N47-ის შემთხვევაში გაცილებით ცუდად არის საქმე და ცუდად არის საქმეში იგულისხმება ის, რომ სადღაც 200,000-დან თუ არ მივაქციეთ უკვე ყურადღება, აი 200,000-დან უკვე უნდა დავიწყოთ მზადება ცეპის შესაცვლელად და დაახლოებით 250,000-ზე უკვე გამოცვლილი უნდა გქონდეს, იმიტომ რომ ძალიან დიდი შანსი აქვს გაწყვეტის და გაწყვეტის შანსი აქვს, იმიტომ რომ ზედა ცეპი არის საკმაოდ თხელი, საკმაოდ დიდ ტვირთზე მუშაობს ასე ვთქვათ და ნუ ძალიან იშვიათია რომ ბევრად მეტი გაიაროს 250-ზე, ბევრად მეტი გაიაროს ქარხნულმა ცეპებმა, პლუს ამ ყველაფერს ქარხნული წუნიც ჰქონდა დამჭი მექანიზმზე N47 ზრავს და N47-ს და რატო ახსენებ ორივე ზრავს ერთად აქვე იმასაც აგესნით. ანუ N47-ის და N47-ის თითქმის იდენტური კონსტრუქციის არის, თითქმის არა, იდენტური კონსტრუქციის არის, რა თქმა უნდა, რაღაც წრიმანებში სხვაობა, მაგრამ ეს წრიმანები არ არის იმდენად მნიშვნელოვანი და იმდენად აქტუალური, რომ ამ წრიმანებზე ყურადღების გამახვილება ღირდეს. საერთო ჯამში პრინციპი მუშაობის და საერთო ჯამში აგებულება ზრავის არის იდენტური. იდენტური უყენია ინჟექტორები, იდენტური უყენია ცეპის სისტემა, იდენტური უყენია წინაგაგრილების სისტემა, წინააგრეგატები, როგორიც არის დინამო და ქვედა შკივი და ასე შემდეგ. ერთ-ერთი არის სხვაობა იმაში, რომ ორი ცილინდრით მეტია, რა თქმა უნდა, იქ ცირე დეტალებში, როგორიც არის ტურბინა და ასე შემდეგ, არის სხვაობა, მაგრამ მოყვანილობა და მოცემულობა ძრავის არის ერთი და იგივე და სერვისის ჭირდება თითქმის იდენტური. უბრალოდ ერთი მინუსი არის ის, რომ N47-ზე კალენვალს აქვს ხშირ შემთხვევაში პრობლემა და ხშირ შემთხვევაში კალენვალს ექმნება პრობლემა, იმიტომ რომ შედარებით გრძელია დამაგრების მექანიზმი, ჩემი გადმოსახედიდან ცოტა უაზრობა აქვს გაკეთებული ქარხანაში და გაგრას დამაგრების მექანიზმი იწვევს იმას, რომ კალენვალი რეალურად იღუნება და თუ გაიღუნა კალენვალი, უნდა აიღოთ კალენვალი მოხსნათ და გადააგდოთ პირდაპირ. არც კი იფიქროთ იმის გასწორება, გამოსწორება, პრესით დაწოლა და რაღაცა სისულელეს თავი დაანებეთ, ყველა ვარიანტში აზრი არა აქვს. იმისთვის რომ მაგ შედეგამდე არ მივიდეთ, დროზე უნდა უცვალოთ ზეთი, უნდა უცვალოთ ხარისხიანი ზეთი, გადახურებისგან მაქსიმალურად დავიცვათ, მაქსიმალური ყურადღება უნდა მივაქციოთ ტემპერატურას, ატემპერატურაზე მუშაობს და ასევე კლადიშების მდგომარეობასაც. სასურველია გეგმიურად სადღაც 100-დან 150,000 კილომეტრამდე კლადიშები დასერვისდეს ეს N47-ის შემთხვევაში, N47-ის შემთხვევაში რა თქმა უნდა სასურველია, თუმცა იმ ხელა პრობლემას არ ქმნის და შედარებით იშვიათია კლადიშის პრობლემა, ვიდრე N47-ზე. N47-ზე ძალიან აქტუალური პრობლემაა, მითუმეტეს თუ დატვირთვაზე მომუშავე ძრავია პირობითად 40 მოდელია, ანუ X5 გინახავთ ალბათ S50-ის და F სერიებშიც, აწერია 40 დიზელი, M50 დიზელ, M რაღაცა როა ეგ კიდე, ანუ ორივე შემთხვევაში შედარებით მეტ დატვირთვაზე მუშაობს ძრავი და ძრავის შიგნეულობა კალენვალი N47-ს M50 დიზელს, ანუ იგივე სამტურბინიან 3.0 დიზელს, გაცილებით გამძლეა და გაცილებით ხარისხიანი აქვს. ანუ იქ არის სხვაობები, რაც სწორედ აქვს რაღაცეები გაკეთებული და შედარებით ნაკლებ პრობლემას იწვევს ქვედა მხარეს. მაგრამ N47-ში უკვე არა M-ში ძალიან აქტუალურია კალენვალის პრობლემა, მითუმეტეს თუ დატვირთვაზე დადის ძრავი, ხშირია და მაქსიმალურად გაითვალისწინეთ, როგორც მინიმუმ კლადიშის სერვისი ჩაუტარეთ დროულად, რომ ძრავმა გააგრძელოს მუშაობა და დაღუნვისკენ არ წაიღოს, გაგრას, ანუ ბოლტების გაწელვაც იწვევს იმას, რომ რაღაც დონეზე სუსტდება სხვადასხვა წერტილებში კალენვალი
smocideba bloktan da shesavamisat an drota ganmalobashi zmudmivi tvrti gvadzrevs imas ro karnavali iguneba rats sheekheba DPF EGR da ekologiur sistemebs akas titkmis identoria rogorc M47-ze DPF-i ratkma unda ro kartul realobashi zalyan gauchirdeba ro imushaos da ძირითად შემთხვევებში გასაუქმებელია, ასევე გასათვალისწინებელია ის, რომ DPF-ს აქვს თავის მუშაობის რესურსი, ანუ მარტო იმაზე არ არის, რა საწოს ვასხავ და რა რეჟიმში დავდივართ. Არის კიდევ იმაზე დამოკიდებული, რამდენი აქვს გავლილი DPF-ს და DPF-ი ისევე როგორც ლამდა ზონდი და ისევე როგორც სხვადასხვა დეტალები არის ცვეთადი ნაწილები, რომლებიც რაღაც კონკრეტული პერიოდის მერე უნდა შეიცვალოს. Ნუ რა თქმა უნდა, ახალ DPF-ის ყიდვას არავინ არ დავიწყებთ და შესაბამისად, ანუ გვიწევს გაუქმებაზე ფიქრი და კიდე ერთ ფაქტორს მინდა შევეხმო, ან ძალიან ბევრმა დამისვა ეს კითხვა, რომ პირობითად აი DPF-ი რომ გავაუქმოთ, მანქანა თუ დაიწყოს ბოლოს და DPF-ს იმიტომ არ ვაუქმებ, რომ აი მინდა არ მინდა რომ გაბოლოს და რაღაცეები. Სწორი პროგრამული უზრუნველყოფის შემთხვევაში არც DPF მოხსნილი და არც ეძბულ გაუქმებული ავტომობილი არ ბოლავს. Არასწორი პროგრამული უზრუნველყოფის შემთხვევაში დაბალ ბრუნზეც კი შეიძლება ბოლავდეს DPF გაუქმებული ავტომობილი. Da, că e sruliat gasakebi, anu khalakshi tsumarovi automobili gvaqs. Narakhi romelis es dadis da bolos da zustat mandari problema ro programul chestomastan gvaqs sakme da ara imastan ro DPF gaukhvebuli mankana sheuzlebelia ar bolavdes. Ara shesazlebelia zalyan bevri automobili mak. Narakhi romelis gaukhvebuli ekologiit dadis da ar bolos. Rats sheekheba EGR-is gaukhvebas, EGR-is gaukhvebas tan dakavshirebitats minda ori sitqit shevekho konkretulad N seriebshi tu EGR-s aukhmebt ჯერ ცოტა იშვიათია ხოლმე რომ N სერიაზე ვინმე EGR-ს აუქმნოს, მაგრამ თუ მაინც EGR-ის გაუქმება გადაწყვიტეთ და N სერიაშიც EGR იგივე პრობლემებს იწვევს, რა პრობლემებსაც იწვევდა M სერიაში, მაგ შემთხვევაში, ანუ EGR-ის გაუქმების შემთხვევაში აუცილებლად ფიზიკურადაც უნდა გააუქმოთ EGR-ი თავის ბლოკ ოფ პლეიტებით და არა ისე როგორც ჩვენთან არის მიღებული ლარიანის ჩატენობა და ნუ კაროჩე რა, რაღაცა თლათ გლეხურ მეთოდებს ნუ მიმართავთ და რაღაც უაზრო მეთოდებით ნუ გააოქმოთ რაღაც ეს DPF-ის ბაჩოკი ვნახე ამ სინევზე. აი ამოჭრილი და დადუღებული არ ქვია იმას, რა რა როგორ აგიხსნათ, რა ჭირ და ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ვიღაცას სავარაუდოდ მოტორის ქვეშ ბარგალკა შეუვარდა, იქ ცოტა ხანი თავისთვის იფარტხალა, რაღაცეები დაჭრა, მერე გამოიღეს ეს დაჭრილი, გადაკერეს, გადმოკერეს, ისეთი რაღაც ჭირდა იმ ბაჩოკს, რომ ვნახე, რომ აი წავიდა და მეორადი ბაჩოკი იყიდა და ის დავაყენეთ, იმიტომ რომ აი არ ვიცი რა, ყველა წერტილიდან გაზდიოდა და მაგდენის დადუღება და კეთება უკვე აღარ ზღირდა რა. ამიტომ თუ რამეს აკეთებთ მექანიკურ მხარესაც და პროგრამულ მხარესაც გააკეთეთ ისე როგორც წესია და არა ისე როგორც ადვილად გამოვა. ამ შემთხვევაში არის ხოლმე ადვილად გამოსვლის პრინციპები, რომელიც ძალიან რთულად სრულდება, მაგრამ ეგ კიდევ ცალკე საკითხია. ასევე მინდა შევეხო ესე ორი სიტყვით და ზედაპირულად გავიაროთ ზასლონკების შეცვლის და გაუქმების საკითხი. Ქართულად როგორ და ფლაპები ინგლისურია, ზასლონკა რუსულია. Მოკლედ, რაც შეეხება შემშვები კოლექტორის მოძრავი ფრთების გაუქმებას, მოძრავ ფრთებს დაუძახებ, იმიტომ რომ ქართულად სახელი ვერ მოვიფიქრე რა ქვია. რუსულად ზასლონკა, ინგლისურად ფლაპია, მაგრამ ქართულად რა არის არ ვიცი. სამწუხაროდ ვერ მივხვდი, ხა დავფიქრე და არ გამომივიდა. მოკლედ, რაც შეეხება გაუქმებას, M47-ისგან განსხვავებით, M47-ზე პირდაპირ რეკომენდირებულია რომ გავაუქმოთ და გაცილებით ნაკლები პრობლემა გვექნება მაგ შემთხვევაში და გაცილებით ნაკლები რისკი გვაქვს და ნუ გავაუქმების სერვისი წარდება ძვირი და ღირს გავაუქმებათ. N47-ის შემთხვევაში თუ გავაუქმების შემთხვევაში პროგრამულად არ ჩაერიე და თან კარგად არ ჩაერიე, ანუ სწორად არ გაწერი ახლიდან რამდენიმე მაპი, მაგ შემთხვევაში მანქანა იწყებს დაშტერებას, უჭერს აქსელერაცია, დაბალაბაროზე ვერ დადის, მაღალზეც ანუ რაღაც ჩავარდნებით მოძრაობს, ამიტომ შეეცადეთ რომ N სერიაზე ზასლონკები, ფლაპები ასე ვთქვათ არ გააუქმოთ. თუ ინდონეზია დაზიანებული რომ უკვე ჩავარდნის შანსია, მაშინ სამწუხაროდ უნდა შეიძინოთ N47-ის შემთხვევაში მთლიანი შემშვები კოლექტორი და ისე შეცვალოთ. Tu პირობითად N47-თან გაქვთ საქმე, მაგ შემთხვევაში შუასადებთან, შემშვები კოლექტორი შუასადებთან ერთად იცვლება. ზასლონკები არის მოდელები, რომლებზეც არ იცვლება შუასადებთან ერთად და მთლიანად არის კოლექტორზე, არის მოდელები, რომლებზეც აი მაგალითად ამ შემთხვევაში შეცვალეთ და იცვლება შუასადებთან ერთად. მოდი ახლა დავუბრუნდეთ ცეპის შეცვლის საკითხს და ცოტა დეტალურად გავიაროთ, იმიტომ რომ
Noi am tăiat răram de întunecat gadai, ciros dar aragunul da care te smagis asta zare da uite da arțari sa surveli albata rau este magram. Era unul gaua uite alesinut cepis complet de șeturi sas. Eirti cu adăze umtauresi. Ce mi pierda pe recomandarea aris ro iki dot originali detalii vii da gaun solot originali detalii. Te cam știi cum ești concretul ata am automobile. Dacă ne bulia ara originali bigie singlisuri brandis detalii vii cei ce au cepi. Da, realurat, dacă dan gasul de automobili, care pe ansamblu ga puțdes, are auzit arunca ga ucuirdes, imitoro, are aris ishari schi producti, sunt ogolit sunt da icos. I are ilo, anu, veuri tulitru, ai asiata scoga iulis, ora asiata scoga iulis, ora muzat scoga iulis, randes ga iulis, realurat, veuri tulitru, veuri rami, sa er tot. Normal uri hari schi, anu, scoa aftermarket alternative, dragas doneze, jobia, magram, arnișno simastro, sa surveli automobili za gambo keneba. Ase, vei gide, tine amiga italisinetro, cepis, cecuri, sa auci vadu na gamoi solos, sa auci vadu na gamoi solos, auci vadu na gamoi solos, zedak vilana, da, ase, vei auci vadu na gamoi solos, zetis nasosi, am avut ceva, rusul este auci gamoi gamoi armii, parsmaras, pagza arma, kran, rusul ad varmiciuli, automobil, nacile, vizi da sa helebaz, da, englisul ad zivita, da, cartul ad sa gamoi od micis holmi, am avut zetis. Tumbos, kabilana unda șeit valos, i. Magra, nu, ai zetis nasosis, tu kabilani zgamot, pa bevrat aduliara. Oda se tukaj, čem tu isi. Ta magaze, vodiš suhti, rusetis de da șeveci, mai intra miro i osra. Inu raz, strana truarča tolos. Ide, erti sa ketri, anu, cepe bi zgamot, sa stane ta tratkom, unda unda gamo i solos, mi martuli mekanizme bi, ta aseve șeturis metod zeminda, otkva im taro. Ori metodi arseos, am automobilisit cepi șeturis. Ertet, un tauresi principii de țaris, cepi șețului sa automobilize, da zogadat N series, coelatana medrove zrauze, dizele zgulis mut. Cepi, anu, džaču, ucanie, ucanam hares, coelas, da, și asta am misat, anu, ar se uzori metodi, erti, ari, zrauze, strina, da, mogeba, da, amogibu zrauze, dașla, da, mag principii șețula, romesac, romesac, govneba, BMW, isi, anu, BMW, carhuni catalogi, gurčev, strove greșe, solot, magram, mei, arvem, hrobi, mitaro. Acum te unda dai cealaltă, zalian beuri sitche, unda dai cealaltă, zalian beuri detalii, unda dai cealaltă, scuiri automobilul, ramine, zdravi, am avut ideea, am avut cealaltă, are mai ore metode, gada se mata colopis, mosni, troca, hodam, hod, igure, basat, sama si odhas igrami, gada se mata colopis, zeti, scua, are pe sitche, zeti, inam, hare, zarve, hebi, da, iculeba u problemă, tu kana hridan, și se va misa danu, ara, risa survelilo, triana dau șodom, triana zdravi, am avut, ar sari, saci, roeba. Da, beurat meti șroma țari, realurat, saci, nu știu, zdravi, am avut ideea, aici, ozna, meriu, când ai dos milion de talta, ca și heba, da, mușau bași, am șau zlebeli, adam, ja nisem mușau de ro, da, zgoli, cu milioane procente, ragața, arda, gizian deba, roța, ragața, sacete, șau zlebeli, am aga să eritu, era zostru, ai ragața, dați conectorii, arga, tot deba, am sadat, ragața, batara, plasmasi, vom vedeți, ora si atas garbenieni, da, gada, hurebuli, am milion, da, gagrilebuli, heli, smoki, de vicele, bași, am ogeb și nas. Am văzut minimaluri manipulații evit jobia, eu cala prins gaketeba, razga sa ketebelia, vidre zedmeti tanjuri da coalebi. Am văzut, me prijada tu mehrabi, u kanal prin așa stas, beuri vici romeli, zdrav si rius da iset rius da, nu ege sori metodi, egari realura sori metodi, catalogi smihedvit, dat isi smihedvit, magra mai ins ce ne burat, muclex za vi povet, cala prinsi, da muclex zi tu agetet, ma cala prins. Ideea este zalian mișelovani sa ketri, am tema sa dacă o șire bit, auțivat, salke video sa zgada uire, magra mi sa zihla ga interesat, ibi halhistuis, ako vi auxni, ratom aris da surili, umete sub automobil, zeșem ce bi colectori da, galokis, sanot, zdravis, tawakis, mi mărtuli, arhebi, am dros raneri, șem zlomet, comarti, vatmara, aijandabas, ratom aris, escola pe riga ketebuli, iserom, isureba, da, zalian skill na depsiketeps, adresa ce au s-o, da, mihtovit marti od razia sau bari, da, orsit vaši minda, ausna, escola peri, da, escola peri, eheba, aram, ho, dizel izrau, eheba, benzin izrau, sad, da, eheba, hoela in benzin izrau, aram, ho, od BNVZ, ausetul, od hoela, odom, zero, mesec, prida, bine, șef, hoela, aus. Pita pe reșeptul care vizionăm că va fi rata hteba, zdravis arhebze, anu, haieri, șemsurile sistemis arhebze, anhele, nadebis gaketeba, dar rata oari mere iz dacarbonebuli, anu, kakoabuli, dar rata oari urtulesim o sacilebeli. Ertet, umtauresi mizezi, dar realura, umtauresi mizezi, iar isisrom, coela automobilis sakșeni, anu, PCV sistema, CCV sistema, anu, rau, iar, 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 iar,
როდესაც რავის შემშევ ხარეს არის დაერთებული, თუ არ არის პირდაპირ შევქება და არის კოლექტორში, ანუ კოლექტორზე თუ აყენია ინჟექტორი, ჩასხმული საწვავი რეალურად წმინდავს კოლექტორს, წმინდავს რანერებს და არაზრებს იმის საშუალებას, რომ ზეთის უზარმაზარი ფენა დაედოს კოლექტორს და ნელ-ნელა გახმეს მიაშრეზე და დაკარბონდეს. Pirdabir შევქმების შემთხვევაში, პირდაპირ ცილინდრში ინჟექტორი ჩაყოფილი, შესაბამისად ცილინდრში ჩაყოფილი ინჟექტორი გვაძლევს იმას, რომ კოლექტორში მოგროვილი მთელი ზეთი და ასევე ძრავის შემოვალ ნაწილზე, ანუ გალოკის რანერებზე დაგროვილი მთელი ზეთი, ვერაფერთ ვერ ირეცხება, ვერაფერთ ვერ სუფთავდება და მაგის გამო იკეთებს ძალიან დიდ ნადებს, ანუ და პირობითად თუ უნდა იყოს რანერის დიამეტრი, ჯამური დიამეტრი 52 მმ, შეიძლება იყოს ჩამოყვანილი 45 მმ-მდე, 20 მმ-მდე. შესაბამისად ხდება არასწორი წვაძრავში, შესაბამისად ხდება არასწორი ჰაერის რაოდენობის მიწოდება, იმიტომ რომ ანუ პირობითად ძრავი თუ არის გათვლილი იმაზე, რომ კონკრეტულ ტაქტზე ჰაერის დასაწვავის შეფარდება უნდა ქონდეს რაღაც X რაოდენობა, ამ შემთხვევაში ჰაერის შეფარდება საკმაოდ ნაკლებია საწვავებთან, ანუ ჰაერი საკმაოდ ნაკლები რაოდენობით ხდება წვის კამერაში. შესაბამისად, ანუ ეს იწვევს იმას, რომ ძრავი მუშაობს არასწორად, გაწევა რა თქმა უნდა აკლდება, ასევე იმატებს წვა, ასევე არის იმის შანსიც, რომ ამ დაგროვილმა ნაგავმა საერთო ჯამში სუგაჭედოს შემშევი კოლექტორი, მაგრამ შედარებით იშვიათი ვარიანტია და იმისთვის, რომ ეს ყველაფერი არ მოხდეს, დროულად უნდა გაიწმინდოს შემშევების რანერებიც, დროულად უნდა გაიწმინდოს შემშევი კოლექტორების, სადღაც 100,000 კილომეტრზე მაინც ისე ძრავებზე, როგორიც არის N47, M47, M47, N47, N54, N55 და აბსოლუტურად ყველა, ანუ ამ შემთხვევაში BMW-ზე გვაქვს საუბარი, მაგრამ სხვა ბრენდებშიც, ანუ აი ყველასთვის გავრცელებულ ლეგენდასთან გვაქვს ახლა საქმე, თუ გახსოვთ IO-ები რო შემოიყარა რა და IO-ს აქვს პირდაპირ შეფქვევა, Pajero IO-ზე მაქვს საუბარი, ანუ GDI რასაც ქვია, Gas on Direct Injection-ია. შესაბამისად, ანუ IO-ზე ზუსტად ზეთის წვის პრობლემა იყო იმისგან გამოწვეული, რომ საქშენში მოქონდა ზეთი, მერე იკეთებდა ნაგარს და გაუმართავი კარტერის ვენტილაციის გამო ტრიალებდა სუ შემშვევში ეს ზეთი და საბოლოო ჯამში იწვებოდა და მაგიტო იყო, რომ მერე მთელი IO-ები რაც დადიოდნენ ყველა ბოლავდა, ყველას საშინელებები ემართებოდა და ზუსტად მაგიტო გაუფუშდა მაგძრავს თავიდანვე სახელი, მაგრამ საქართველოს ანუ GDI-ს დანახორვა რავის არ უნდა და GDI-ს რო გაიგე, მე რომ აუ მაგას რა იყიდის და რა თქვინდა GDI და ამ დროს GDI-ია ყველა ის ძრავი, რომელსაც აქვს პირდაპირ შეფქვევა. ეხლა BMW-მ კიდე არ ქვა N სერიის ძრავებს, ეს რა ქვია, მაგალითად Audi-მა, FSI, BMW-ს რაღაც, BMW-ს რომ განსაკუთრებული არ დაურქმევია, ხო? ხო, არა, BMW არ გამოტყნაულდა და რაღაცები არ დაარქვა რა. EFI და electronic fuel injection-ი კაი გავიგეთ, ეგ ჩვეულებრივი თემაა, მაგრამ ანუ ეს ძრავში პირდაპირ საწვავ სასხლს, ანუ წვის კამერაში, მაგაზე BMW-ს არ გამომახვილებია სახელწოდებით ყურადღება, აი რაზეც პირობითად Mitsubishi-მა გამახვილა და GDI დაარქვა. ეს იყო რა ქვია, outsource, კიდე TFSI, ხო? ხო, FSI, TFSI და რაღაც მოდიფიკაციები, რომლებიც რეალურად აღნიშნავს იმას, რომ საწვავის მიწოდება ხდება პირდაპირ წვის კამერაში და არა შემშვევ კოლექტორში. დღეისთვის სულ ეს იყო, რაც მინდოდა, რომ მეთქვა ზოგადად N სერიის ძრავებთან დაკავშირებით. მომავალშიც, ანუ გავაგრძელებთ იგივე M57-ის უფრო დეტალურ ვიდეოსაც გაჩვენებთ. ბევრი კითხვის ნიშანი გაჩნდა და ბევრმა იკითხა, ანუ რაღაც სხვადასხვა დეტალები, რომლებიც ვიდეოში არ გვითქვამს და ანუ რეალურად ყველა ვიდეოს აბსოლუტურად რასაც ვიღებთ, ვიღებთ ერთი ამას უნდათ ვიღებთ პირდაპირ და არასდროს არ გვაქვს გამზადებული დაწერილი ტექსტი. შესაბამისად, რაღაცები მეც მოიწყდება, რაღაცების თქმა და მე მახსენდება ხოლმე ჩემი ვიდეოს რო უყურებ, რომ უია ეს ხომ და მეთქვა აქ, იმიტომ რომ უეჭველი ვიღაცას დააინტერესებს და ეგრეც ხდება ხშირ შემთხვევაში. აქაც დარწმუნებული ვარ, რომ რაღაცა გამორჩებოდა დღეს, მაგრამ დღეისთვის სულ ეს იყო. მოდი ახლა გათამაშებაზე გადავიდეთ და მე უკვე დაგემშვიდობებ. მოკლედ, სუპერკარი 5000-ად გახსოვთ ჩვენი ვიდეო. მაგ ვიდეოს გაგრძელებას მალე დავდევთ. სანამ მაგ ვიდეოს გაგრძელებას დავდევთ, ბარემ მანამდე გავათამაშოთ მაგ ვიდეოში დაწერილი კომენტარებიდან ერთ ადამიანზე ჩვენგან საჩუქარი და ამ შემთხვევაში საჩუქარი იქნება სიურპრიზი და როცა გამოგვეხმაურება, მხოლოდ მას მერე გაიგებს რა მოიგო. კაი, ესე იგი 7+5 არის 딱 뮤셋 ახლა სტარტი.
Caia, bicebot, insula de țarvate, eu am corvaci rămas, veneșe mi, ho? Cartos și e nitros datca. Da, YouTube-i dan ca imarge, ți m-au ghilot sau? S-a dat de bogat, s-a dat de bevici, uca și ghilia, armoc, ți-a dat de ghileca. Aba, droevi, trebuie de video, sule si, ho? Trebuie de transcend de video, arhis gamuța era da. Da, la ikeba, nu gauit schleba, da nu gezareba, trebuie să-l uiți, zalian, berusnici, zalian, magar sa acum zguicet, timitro, čoenar, sicer, da, asetu se popularizacija zguicet, timitro, čoen zguicet, timis, sašvaleba, da, motivs, da, suruit, rau, berat, meti, vaket, da, berat, sa interesul, ala sebi. Trebuie să-l uiți, ulesi, ho, trebuie să-l uiți, da, șeftevi, ce-mi de videoclip.